გადავიდეთ როგორია გირჩის კონცეფცია იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა იყოს თავდაცვა საქართველოს მოწყობილი. საკონტრაქტო არმია გასაგებია, რომ ადამიანმა უშნო გააკეთოს რაც უნდა, მაგრამ ამის მიღმა ხო ჩვენ გვაქვს რაღაც ლიმიტები მათ შორის მოსახლეობის რაოდენობაში და ტერიტორიაში მათ შორის, ანუ ჩვენ ძალიან სწრაფად შეიძლება დაგვჭირდეს ძალიან ბევრი ადამიანი, თქვა 50000, 60000, 70000, რომ მინიმალური თავდაცვა უზრუნველყო ჩვენი ქვეყნის. აი როგორ ხედავთ, საიდან რომ მოვიდეს ეს ხალხი, როცა ის კრიტიკული მომენტი დადგება და რაც უნდა ქონდეს იმ ხალხს. Ну, პირველ რიგში მეგონი უკრაინის მაგალითი ბევრ რაღაცას გვასწავლის, აი პირდაპირ უყურებთ ამ სიტუაციას და რაღაც შეიძლება გამოვიტანოთ. მაგალითად, ომი რო დაიწყო, უკრაინის ჯარს არ ჰქონდა პრობლემა გაწვევის. პირიქით რიგები იდგა და ხალხი გეთმიდიოდა. ჩვენი მოქალაქეები სამდენი წავიდა მაშინ გასო, ჩვენი დეპუტატის ალეკოც წავიდა, ანუ რაღაც ეს დაკადი იყო სოფლიო. ეხლა საწინააღმდეგო პრობლემა აქვს, როცა ომი უკვე მაგალითად ჩიხში შევიდა, როცა შინაგან უკრაინული პრობლემებია, ხედავენ რომ დიდრების რაღაცულები რაღაც ისვენებენ ასავაგარეთ არიან, მაგალითად ერთ-ერთ რეგიონში 8% შესულდა მხოლოდ გაწვევის გეგმა. და სერიოზული პრობლემა აქვს გაწევასთან. იმიტომ რომ როცა სწორ მხარეს გახარ, როცა შენ ქვეყანას, აი პირდაპირ გაგები შენ ქვეყანას იცავ, მაშინ პრობლემა არ იქნება იმ ადამიანების, რომელსაც სურვილი აქვს ეს დაიცვა. მაგრამ შენ თუ არასწორ მხარეს გახარ, შენ თუ არასწორი მორალური ფუნდამენტი აქვს, მაშინ პრობლემა აღიშნება, იმიტომ რომ ადამიანები ბუნებრივად სხვას არ დაიცავენ. ეს არის ამუსავალი წერტილი, იმიტომ რომ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს ქვეყანა ჩვენი უნდა ვიგრძნოთ. რაღაც ეს საფრთხეზე ზონაზე კი რაღაც კონსტრუქცია. ვიგრძნოთ უკრაინასთან პარალელს. აი, მაგალითად, როცა შენ არ გძნობ, რომ ამ ქვეყანას, მაგალითად, შენ მართლმორჩილის მართავ, რომ ამ ქვეყნის რაღაც ნაწილს მართლავ. ანუ ახლა აღარ ენდობიან იმდენად ხელმძღვანელობას, როგორც თავიდან და ამიტომ აღარ შენი ქვეყანა და ეს ლეგიტიმაციის პრობლემა რო არ არსებობდეს, მაგ შემთხვევაში როგორ უნდა იყოს ეგ არის კითხვა. არის მნიშვნელოვანი გარემოებაა, თუნდაც ისე ისრაელს რო დაუბრუნდეთ, რომ ომი დაიწყო, პრემიერ-მინისტრმა ოპოზიციის ლიდერს რო ერთად ერთობლივად თავობა შესთავაზა. ხო ეს ხო სხვა ახმა სიტუაციის, რომ ეს ჩვენი ქვეყანაა და რადგან ჩვენი ქვეყანაა, ჩვენ ერთად ვიცავთ. ეს პირველი გარემოება. მეორე, ეხლა გასაგებია, რომ შენ შეიძლება ბევრი ადამიანი გინოდეს ტექნიკურად მომზადებული იყოს. მაგრამ ასე ბევრი ადამიანი ჭირდება, მაგათ სხვა ფუნქცია უნდა იყოს, ხო? ვიღაცა თავშესაფარში უნდა იყოს, ვიღაცა კურნალოდეს რა. ჩემს ნახსენები რიცხვებში, მათ შორის ის ხალხი ჩემს ვიც რაღაც ფუნქციაული შეასრულებს. შეიძლება იყოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი რამე კიდე. შეიძლება ვეუბნებით ასე. არიან ხალხი გენერალები, რომელიც მაგალითად ამის სპეციალისტები არიან. გენერალი უნდა თქვა, რომ ომი რო დაიწყოს, მაგათ მე მჭირდება, რომ ყავდეს რეზერვში 40000 ადამიანი. პოლიტიკოსების საქმეა 40000 ადამიანი მიიყვანოს. ოღონდ პოლიტიკოსები განსხვავდებიან იმის, როგორ გააკეთებენ ამას. იძულებით, ძალით, მუქარით, ციხეთი თუ ისეთი გარემოების შექმნით, როცა ადამიანი თავისნებით მივა. მარტივი მაგალითია, აგერ ახლა რეზერვში რო წავიდეს ადამიანი, უბრალოდ ჯარში რო წავიდეს და რაღაც ხნები გაიაროს. 200 ლარი შევთავაზოთ და სამთლიანი ციხის მუქარა, თუ მაგალითად, რა ვიცი, 1000 ლარიანი ხელფასი შევთავაზოთ და შეიძლება რომ უნივერსიტეტში ისწავლოს მაგალითად და ასე შემდეგ. ანუ რომელი უკეთესი იქნება? მე თუ შევქმენი ისეთი გარემოება, სადაც მაგალითად თუნდაც ისე ბევრჯერ მოყავთ ეს მაგალითად, მაგრამ ისრაელში ჯარში რომ მიდიხარ და პროფესიას იღებ და ფაქტორი განათლების ალტერნატივა და სოციალური ლიფტია მაგალითად, თუნდაც ღარიბი ადამიანისგან რაღაც განათლება მიიღოს და საზოგადოებაში უფრო მაღალი პოზიცია დაიკავოს. ამას რო სთავაზობ, ეს გენდერული სხვაობა სხვა ჩერს საინტერესოა. მაშინ ხო ბუნებრივია, შენ არ იქნება არანაირი პრობლემა. არანაირი პრობლემა რომ ხალხი მოვიდეს. ანუ ჩვენი ხო, იმიტომ რომ სამედიცინო პერსონალი ქალებიც ეძებენ. ჩვენი ლოიკა არის ის, რომ პოლიტიკოსების საქმე არ არის საბოლოო ჯამში გაწყვეტოს რამდენი ადამიანი უნდა იყოს რეზერვში. ეს არის გენერლების საქმე. პოლიტიკოსის საქმეა გენერლების საჭიროება სხვადასხვა ტიპის პროფესიების ადამიანს დააკმაყოფილო, რაც შეიძლება უფრო ადამიანურად მოროლოს სწორი პოზიციით. რომ მაგალითად ფული არ დახარჯვა თვლის სუბსიდირებას და გადაუხადო წევანდელებს თუ მაგალითად ჯარში მიყავს. შექმნა სიტუაცია, როცა ჯარში მყოფა ხედავ ჯარისკაცს და რომ არ გიგონდეს რომ ეს პრობლემა არ გაგვიგონე ხედავ. ა? კახელო ფერმერი. არა, ეს ხო და აი ჯარისკაცს რომ ხედავ ქუჩაში, უნდა ქონდეს აქვს რომ ეს ადამიანი მდიდარია. ამ შემთხვევაში შეიძლება მილიონერი არ არის, მაგრამ კარგად ცხოვრობს. და აი ამერიკაში რა ხომ არა? კი, დახასებული ადამიანი ამერიკაში არ ხომ ჯარისკაცს რომ ეძა თვითნაირო ადგება და აპლოდისმენტებს უწყობს. არა, ისედაც ბევრი სარგებელია ამ გარდა რაღაც საზოგადოებრივ ხარდაჭერისა, სწავლის და ფინანსების შეერთებებში სასესხო შეღავათები და ბევრი რამე. ჩვენ თუ ამბობთ, რომ ქვეყნის დაცვა საპატიო მოვალეობა, საპატიო უნდა იყოს პედაპირი გაგებით, ანუ ჩვენ უნდა ვაფასებდეთ ამას საზოგადოება და არა ის, რომ შეიძლება ხა ვალდებული ხარ, წაიდე უფასოდ იმუშავეო. ეს არ მოსულა. კითხვარი როგორ უნდა მიაღწიო მაგას? ხო და ჩვეულებრივად ადამიანს როცა გარემოს ეს თავაზობ, რომ რაღაც პროფესია ერთჩევს, ან რაღაც უნარები ისწავლოს, ან რაღაც გააკეთოს, რაღაც უნდა შესთავაზო ადეკვატური. შეიძლება შესთავაზო პატრიოტული ლოზუნგიც, მაგრამ პატრიოტული ლოზუნგით ვერ აჭმევ ოჯახს, ვერ გახდები წარმატებული მარტო. შემდეგ თავდაცვის ბიუჯეტი უნდა გაზარდო მათ შორის, ეს შემდეგ ბევრად უნდა გაიზარდო თავის ქვეყნა, იმიტომ რომ მე ადამიანი რო გაჩნი, ადამიანი პროფესიონალიც არ უნდა იყოს. იმას თუ არც, რა ვიცი, არტილერია აქვს, არც ტანკი აქვს, არც დრონები აქვს, მე რას უშვები?
ამიტომ უპატრიციულობაა ჯარის მიმართ თუ იარაღს არ ყიდულობ. იარაღი უნდა იყიდო, ინფრასტრუქტურა შექმნა და დააფასო ეს ადამიანები. პირდაპირ გაგებით და არ მოიყრო როგორც უფასო.